Kalbatonebo და ბატონებო, ladies and gentlemen. და and ნახეთ ეს ვიდეო. ნახეთ ოპოზიციური პარტიის ამომავალი ვარსკვლავი. განიხილეთ მისი გამარჯვება შემდეგ არჩევნებში. ნუ ახლა უბრალოდ არ ეცალა, რადგან ჟურნალისტებმა რო კითხეს, რომ სად იყავითო კაცო აქ რევოლუციას რო აწყობდნენ თქვენიანებიო, ამან მე არ ვიცოდი თუ ესენი რევოლუციას აწყობდნენ. მე სახში წავედი, დავიძინე, რომ მე გადავხედე და არავინ იყო. აუ მე დავიძახე ერთი ძმაო, რომ ნიკა აქ ხარ? არ გამცა ნიკამ ხმა, წავედი სახში დავიძინე. всё. ეხა ნიკა 12 წლით ციხეში მიდის. მე რა ახალ ძმაკაცს გავიჩენ, ახალ თანაპარტიელებს გავიჩენ. არა, მე ამ ადამიანს მართლა გულშემატკივ, რომ ეს არის გუბაზ სანიკიძის შვილი. ბატონმა გუბაზმა ვერ იშოვა პოლიტიკით მილიონი, რაზეც მართლა გული მწყდება, იმიტომ რომ მე ყველა ადამიანს პატივს ვცემ, ვისაც ფული უყვარს და არ მალავს ამ ყველაფერს და მინდა რომ თავისმა შვილმა მაინც იშოვოს. ანუ შეეძლო თავის შვილი გაეშვა მაგალითად რაღაცა ხელოვნური ინტელექტის ინჟინერიაზე ან ხელოვნური ინტელექტის ექსპერტობაზე ან რამეზე, აი მომავლის პროფესიებზე, ხო, მაგრამ არა. ანუ კაცი რომ პრინციპული იქნები და პრინციპულად გადაწყვეტილი გაქვს, რომ მილიონი უნდა იშოვო პოლიტიკიდან, შენ იშოვი. ასე რომ წარმატებას ვუსურვებთ ჩვენ ბატონი გუბაზის პატარა კაცს. მამას კაცი ვინ არის? მამას ბუთქუჩა ვინ არის? ნეტა სახში რომ მიდის ხოლმე ეგეთ რაღაცეებს ეუბნება გუბაზა, რომ მამას კაცი, ოხ შენ რა იყავი დღეს, მიდი მამი მილიონები უნდა იშოვო. მიდი მამი, მიდი. ყველა მიატოვე, ყველა მიაგდე. შენიანებმა მოაწყონ რევოლუცია, შენ სახში წამოდი დაიძინე კარგად. და მე მეორე დღეს ელაპარაკე, რომ მე ამათთან არა ვარ, კაცო, მე ცალკე ვარ, მე მამა იოქრო იმენა რა. კაი, გადავიდეთ მოკლედ შემდეგ თემაზე, ნუ ამ დებილობაზე მართლა არ დავხარჯოთ დრო ეხა ამას იმედია არც ერთი მხარეს ცემთ პატივს და მართლა მერაზე ვხარჯო დრო. იმიტომ რომ იმდენად ხუმრობად გადაიქცა ნაციონალური პარტია, საწყალი მიშა ალბათ ციხეში ტრიალებს იმენა, რომ მეო ამხელა პარტია ავაწყეო რაღაცაო და ეხა ვის ჩაუგდეთო ხელში. აზე ხარ ჩემი, არა და რა ძალა ქონდა ბიჭო ნაცებს და ნაცების პარტიას, რომ იმენა ყოველთვის ხოძე იყვნენ და ეხლა რაღაცა 4%-ზე არიან. კაი, მოკლედ გადავიდეთ შემდეგ თემაზე. გავრცელდა ვიდეო სოციალურ ქსელებში, სადაც მამაოს აგინებენ, შეურაცხყოფას აყენებენ, რომ 6.3 Mercedes GT დადის. მოდით გაჩვენებთ ამ ვიდეოს. მაგერაი მამაო ჯდება. ნუ მაყურებლების თქმით Mercedes 6.3 GT-ში, მაგრამ ეს რა თქმა უნდა სიცრუეა, მეგობრებო. ამ ყველაფერს არ უნდა დაუჯეროთ, ეს ყველაფერი წამოწყებულია, ეს კამპანია წამოწყებულია სატანისტების მიერ, რომლებიც ებრძვიან მართლმადიდებლობას, რადგან ამ ვიდეოში მამაო არ ჯდება Mercedes 6.3 GT-ში. მამაო ჯდება Mercedes 4.3 GT-ში. ანუ უკაცრავად განსხვავება არ არის, თქვენ რას წიძახით, ეგ მანქანა ღირს 220,000 ლარი, მაგრამ რეალურად მამაო ჯდება 170,000 ლარიან მანქანაში. აუ განსხვავებას ვერ ვხედავთ. და რამხელა სიცრუეს აქვს ადგილი და რამხელა ცილის წამებას ბატონი მამაოს მიმართ, რომ ანუ თითქოს მამაო 220,000 ლარიანი მანქანით დადის. მამაო დადის მხოლოდ 170,000 ლარიანი მანქანით. ანუ რა მოხდა მერე? 170,000 და 220,000 რა განსხვავებას ვერ ხედავთ? და თქვენ აქ კიდე მამაოს ზრახავთ.
ან მოდი რეალურად დაუფიქრდეთ რა, როგორი მამაო გირჩევნიათ, აი, მაგალითად ცოდვა ჩაიდინე, უკიდურესი ცოდვა, რა ვიცი მე, ვიღაცა მოკალი და მამაოს შეუთანხმდი, რომ აი მამაო აქ შეგხვდებით, აქა და აქ ამ დროს რომ აღსარება ჩაგაბაროთ, რა, აი ძალიან მძიმე ცოდვა მოქვს და კი ბატონო შვილო ჩემო, კი ბატონო მოვალე ხლავე და მამაოს ელოდები და მოდის მამაო Honda Fit-ით 2004 წლიანით, მარჯვენა საჭიანით, ვერცხლის ფერით. მიდი ჩამაბარეთ ცოდვა, აბა. ამ დროს გიქრება სურვილი, რომ ჩააბარო ცოდვა. ანუ ამ დროს გიჩნდება სურვილი, რომ ისეთი ცოდვა უთხრა, რომ აი რავი, ბავშვობაში ბანანი მოვიპარე 1 წელი რა. მაგრამ აი ხა წარმოვიდგინეთ, რომ ელოდები მამაოს აღსარების სათქმელოდ და მამაო მოკატავდა 4,370,000 ლარიანი AMG GT Mercedes-ით. და ესე ჩამოგიწიათ რა ფანჯარა, ცოტა ჩაუწიათ, ან იასნია დაბურული ექნება, აი ეს ცოტა ჩაუწია რა და თან აგაზავს. და შენ მამაო აქ ვარ. ის გამარჯვებას არ გეუბნება ესე. და ჩაუჯდები გვერდზე, აღსარებას ჩააბარებ ტონკად, რომ მამაო, კაროჩე, დაუბრიდე ის ტიპი რა. მამაო გეტყვის, არა უშავს ძმა, ჩემი დედა თუ არ მოგეტევოს. ჩაარტყი ხელი. ბუმ, ეგრევე ჩაარტყამ ხელს. და მოგეტევება ცოდვა რა. ანუ და ამაში ხალხი ხედავს პრობლემას. მართლა ვერ ხვდები, როგორი ხალხი ხართ, რანაირი ხალხი ხართ, არ გინდათ რომ საზოგადოება განვითარდეს, არ გინდათ რომ კაპიტალიზმი იყოს ცხოვრებაში და კაპიტალიზმმა შეაღწიოს ეკლესიაშიც რომ რაც უფრო მეტ ფულს შეულობს მამაო, მით უფრო ვითარდება ქვეყანა. დიახ, კაპიტალიზმი მესმის რომ ბიზნესმენებზეა, მაგრამ ჩვენთან მამაოებზეც არის. მამაოს სჭირდება ეს მანქანა იმისთვის, რომ მაღალმთიან რეგიონებში იმოძრაოს. აბა რითი გინდათ იმოძრაოს? ვირით უკაცრავად? ვირით უნდა იაროს? მამაო მთებში დადის, ყაზბეგის ბოლო სოფელში მიდის, რომ იქ გაავრცელოს ქრისტიანობა და მართლმადიდებლობა და თქვენ გინდათ რომ ვირით ჩავიდეს თბილისიდან? დიახ, ნათია. ეს მანქანა დაბალი მანქანაა და მთებში სასიარულო თუ არა გამოდგება? უბრალოდ სწრაფი მანქანაა? ხო. უბრალოდ სწრაფად მივა მთებში. რა პრობლემაა? ვერ ხვდები მართლა. ყველაფერზე ესე პრობლემის შექმნა შეიძლება, რომ მამაო 200,000-იანი მანქანით დადის. აბა რითი უნდა დადიოდეს? ვირით უკაცრავად? თუ Honda Fit-ით? Honda Fit-ით იარეთ თქვენ ღარიბებმა. მამაო ივლის Mercedes AMG GT. რეალურად მართლა არ ვიცი ეს რა მანქანაა, იმიტომ რომ თლად ახალ Mercedes-ებში ვერ ყვევი. მაგრამ რაღაც კაი მანქანა ჩანს. ასე რომ მამაო, მე მხარს გიჭერთ, პროსტა მომიტევეთ ცოდვა. ეხლა შეგაქებთ და მე ერთი, რავი, 2-3 კაცის მკვლელობა მაპატიეთ. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, რომელიც გვახლავს, რომ ქართველებმა სცემეს პოლონელები და ქართველები დაიჭირეს, რა თქმა უნდა, პოლონელები არ დაუჭერიათ. მინდა ერთად უყუროთ ამ ვიდეოს. მოკლედ, წითელი რკალით შემოხაზული მოქალაქე გახლავთ ქართველი და ის არის, ვისაც აქვს ეგ გახლავთ პოლონელი. მინდა თავიდანვე გამიხილოთ, ანუ ადამიანს აქვს გადაჯვარედინებული ხელები, ხო? უბრალოდ დგას. ხელი გაუწოდა ქართველმა, რომ ჩაარტყიო. პოლონელმაც ჩაარტყა. და მე მინდა აი ახლა დაუკვირდეთ რა ხდება. ბუმ! მოიცადეთ, სანამ გადავალთ წინასწარ დასკვნებამდე, მე მინდა კიდე გავიმეორო ეს ყველაფერი. ქართველს აქვს გადაჯვარედინებული ხელები. უბრალოდ ეხლა არ ვიცი აქ ეაზუება და ეუბნება რომ შენ მადაფაკერო, არ ვიცი რას ეუბნება, მაგრამ აშკარაა რომ ხელები გადაჯვარედინებული აქვს, არ აპირებს დარტყმას.
ხელი გაუწოდა ქართველმა პოლონელმა ჩამოართვა შემდეგ ბუმ პოლონელმა რის შემდეგაც ქართველმაც იგივენაირად გაუკეთა, ხო? всё. ჩაარტყა და მერე ბუმ პოლონელმა კიდე ჩაარტყა. ქართველს ყელში ამოუვიდა. და დაუშვა. აი ლურჯმაიკიანს რატო დაუშვა ეგ აღარ ვიცი, იმიტომ რომ ის ლურჯმაიკიანი არაფერი შუაში იყო, მაგრამ ის ლურჯმაიკიანი უბრალოდ აშველებს და ცდილობს სიტუაციის დაწყნარებას. მაგრამ ეს შავმაისურიანი რომ დარტყმის ღირსი იყო და თვითონ იწოვდა ამ აგრესიას, ეგ ფაქტია. იმიტომ რომ ამ ხელა კაცი ხარ, ხო? აი რავი, ალბათ ერთი 110 კილო უეჭველი იქნება. ნუ თუ ეხლა რაღაც გნომებთან არ გვაქვს შეხება და 1.50 არ არიან, ერთი 110-115 კილო უეჭველია ეს ტიპი. აჰა, ქართველმა გაუწოდა ხელი, ჩამოართვა, ბუმ! დი ნახვი. მაგრამ აი ლურჯმაიკიანი რეალურად მეწოდება, იმიტომ რომ ლურჯმაიკიანს რატო დაუშვეს? პროსტა რომ იმის ძმაკაცია ის ხო გაშველებას ცდილობდა. ხო, არა, ნუ რეალურად ამის ძმაკაცებისთვის არ უნდა დაეშვათ, რადგან გაშველებას ცდილობდნენ, მაგრამ პირველისთვის, რავი, ჩემი აზრით პირველისთვის ხელის დარტყმა არ იყო იმდენად კატასტროფული და იმდენად მიუღებელი, რამდენადაც აღიქვამენ ქართველი მოღალატეები, რომლებიც ქართველებს ამტყუნებენ ყველაფერში, რომ ყველაფერში ქართველები არიან დამნაშავეები. მეგობრებო, ტურიზმით ვცხოვრობთ და მართლა ესეთ ქაჯები და ესეთ ტყიურები რო ვიყოთ, ამდენ ხანს ვერ გავქაჩავდით ნამდვილად, რა ვიცი. ტურიზმით ავღანეთი ნამდვილად არ არსებობს და სულდგმულობს და პაკისტანი და ესა რა ქვია, რავი მე კიდე. ალჟირი. ასე რომ როცა ჩვენ ტურიზმით ვსულდგმულობთ, ესე იგი კარგი ხალხი ვართ და ეხლა ვიღაცას რაღაცაზე ნერვები მოეშლება, ვიღაცა კაცები, ვიღაც კაცებთან იჭხუბებენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ესე ეგრევე ქართველების დაკავებას, რა თქმა უნდა, არ ვემხრობი. იმედია, კარგი ადვოკატები აღმოაჩნდებათ ქართველებს და იმედია გამართლდებიან. ეს მეგობრებო დონაციებზე და დღეს პირველი ამაღლობელი, არა. დღეს პირველი დონაციის ავტორი გვეკითხება, რომ მზია ამაღლობელზე ისაუბრეო, ანუ ინსტაგრამზე მომწერა და მე ჩამრიცხა თანხა, რომ მზია ამაღლობელზე ისაუბრეო ამ თემაზეო. კი ბატონო. ანუ არ ვიცი ეს მზიას ნათესავია თუ ამ შემდეგ რას ელოდება ჩემგან რომ მზიას შევაქებ თუ რას ვიზამ, არ ვიცი, მაგრამ მოკლედ სიახლე ესეთი გვახლავს. მზია ამაღლობელი მსოფლიო პრესის თავისუფლების გმირის ჯილდოს მფლობელი გახდა. ყოველთვის ვღადაობ ხოლმე ესეთ ჯილდოებზე, ანუ მსოფლიო პრესის თავისუფლების გმირის ჯილდო. ანუ ხო ისე ჟღერს სოლიდურად, რომ აი მსოფლიო პრესა, მე თავისუფლება, ჯილდო, გმირი. მოვიძიოთ მეგობრებო, რა ჯილდოა ეს რეალურად, იმიტომ რომ მე მგონია რომ რაღაცა ის არის, აი ბავშვები რო დედებს უკეთებენ შოკოლადის კანფეტებისგან ჯილდოს ან ქაღალდის რო გამოჭრიან მედალს და აი დედა, ნახე ეს გაგიკეთე, ანუ ეგეთი ჯილდო მგონია რეალურად და გადავხედოთ, იქნებ მართლა ისა ყო როუზა პარქსი დავაკავეთ და მოკლედ 7 გამორჩეული ჟურნალისტი
საქართველოდან, აშშ-დან, ღაზის სექტორიდან, პერუდან, ჰონგ-კონგიდან, უკრაინიდან და ეთიოპიიდან 2025 წლის IPI-IMS ის მსოფლიო პრესის თავისუფლების გმირებად დასახელდა თავისუფალი მედიისთვის ბრძოლაში გამოჩენილი განსაკუთრებული გამბედაობისა და გამძლეობისთვის. კი ბატონო, მოდი მოვუძებნოთ რა არის IPI-IMS. IPI-IMS გვახლავს International Press Institute, ინტერნაციონალური პრესის ინსტიტუტი. ეს მართლა ნობელის პრემიას უდრის მეგობრებო, ანუ ვინმეს ეჭვი არ შეგეპაროთ, რომ ესენი მართლა ტოპ ხალხი არიან. გადავხედოთ სხვა ჯილდოს მიმღებლებს. მზია ამაღლობელი ჯორჯა, მარტინ ბარონი, USA. მარიამ აბუ დაგა მოკვდა. გარდაიცვალა. დაიღუპა უბრალოდ. გუსტავო გორიტი, ლივიდის გომიტი, ეგ მანესკინს აქვს ამაზე სიმღერა სხვა შორის. ჯიმი ლაი, ჰონგ-კონგ, ვიქტორია როშჩინა, უკრაინ, თესფალემ ვალდიეს, ეთიოპია. შეატყობდით მეგობრებო, რომ ყველა არის ლიბერალური ჟურნალისტიკის წარმომადგენლები. მაგალითად, პალესტინა. ლიბერალურები რომ არ იყვნენ, აქ პალესტინა საერთოდ არ ეწერებოდა, რადგან უყურეთ, ებრაელები საერთოდ არ აღიარებენ პალესტინის არსებობას, ხო? ეხლა ის პერუ არ ვიცი რა შუაშია. ჰონგ-კონგზე გადავიდეთ. ჰონგ-კონგი ცალკე სახელმწიფოდ არ არსებობს. თუ ლიბერალი არ ხარ და ცალკე სახელმწიფოდ არ აღიქვამ ჰონგ-კონგს. და თუ ჩინეთის ერთ ნაწილად აღიქვამ. ვიქტორია როშჩინა, უკრაინა. ამას უჭერთ რა თქმა უნდა მხარს, რადგან ჩვენ უკრაინას უჭერთ მხარს რუსეთის წინააღმდეგ, მაგრამ ამას ლიბერალებიც უჭერენ მხარს. ანუ ვიქტორია ღმერთმა გაანათლო შენი სული, რა ვიცი. მზია ამაღლობელი მოხვდა ამ ხალხის სიაში, სადაც რეალურად 2 ადამიანი დაიღუპა იმის გამო, რომ წარმოაჩენდნენ სიახლეებს და ამის შედეგად დაიღუპნენ. და მზია ამაღლობელმა რა აქნა უკაცრავად. ანუ მზია ამაღლობელი ომში იყო, მზია ამაღლობელს თავზე ცისფერი კასკა ეხურა და პრესა ეწერა და აი ესე ბომბებს ეფარებოდა და მაინც აშუქებდა ყველაფერს. თუ მზია ამაღლობელმა რა აქნა? შემთხვევით ხელი ხო არ გაარტყა პოლიციელს, რავი? არა ვეთანხმები მზია ამაღლობელის 8 წლით ციხეში გაშვებას, არა, მაგრამ აი ერთი 100,000, 200,000, 1.5 მილიონი ჯარიმა, აი ერთი 5 მილიონი ჯარიმა, აი ნახუი ეგრევე რა, აი მაგას გავთხრიდი. ოღონდ გამოუშვებდი ნაღდათ, იმიტომ რომ ეხა ცოდოა მაინც ქალი ციხეში, მაგრამ ერთი 5 მილიონი ჯარიმა ძმაო, რომ აი მთელი ცხოვრება იხადოს და მთელი ცხოვრება დაფიქრდეს, რომ პოლიციელს, ჯიგარო ესე რომ გაულაწუნო, შენი შვილები არ არიან. შვილები ალბათ არც ეყოლება, იმიტომ რომ ვარცხნილობიდან გამომდინარე ალბათ ლესბიანკაა. ამას შეხედეთ, შვილი. ამას შეხედეთ. შვილები ყავს ერთ წამ, ვიცი. დაარსა დამოუკიდებელი მედია ორგანიზაცია ბათუმელები. გენერალური დირექტორია რა, ოჯახზე არ წერია რამე. თანამშრომლობა ამაღლობელმა ონლაინ მედია net გაზეთი დაარსა. ბავშვები არ ყავს მზიას. ბავშვები რატო არ ყავს მზიას? ბათუმელებმა, რამდენი ჯილდო აქვთ მიღებული, ნახე იმენა. აი ტიპებს მართლა მილიონი ჯილდო აქვთ მიღებული. აი ვისგან აქვთ მიღებული? Deep State-ისგან. მართლა არ ვღადაობ, ანუ net გაზეთი ამ ბათუმელები ვინმეს გაგიგიათ? მე რა იტყოთ ბიჭო, რომ ირაკლი კობახიძეო ღადაობსო ძმაო. რას ღადაობს? აი მზია ამაღლობელი ვინმეს გაგიგიათ ძმობას გაფიცებთ. ბათუმელები. რა არის ეს ვაფშე ბათუმელები? ბათუმელები net გაზეთი G.
ანუ აი ეს საიტი შექმნა ქალბატონმა მზიამ. და ანუ ამისი მთავარი შემქმნელი და დირექტორია და ეს იღებს ჯილდოებს. აი ეს საიტი. აი ვიყო ეს თუ 150 ლარად არ გავაკეთო ეს საიტი. აი მართლა მეგობრებო, ხო იცით რომ ტყუილად არ ვიგინები ხოლმე, წინაზე დავიგინე რომ ირაკლი კუპრაძე ვერ მოიგებს არჩევნებს თქო და ეხლა ვიგინები რომ აი ესეთ საიტს და ესეთ ავტომატურ სიახლეებს გავაკეთებ 150 ლარად. და ანუ ამ ქალბატონს გადაეცემა ჯილდოები და ყველაფერი თავისუფლების გამო. გადაობთ ხო ანუ და მე მწერთ რომ აი მზია ამაღლობელზე ისაუბრა რა ვისაუბრო მზია ამაღლობელზე აი რა ვისაუბრო მოდი მაშინ სიახლეებს გადავხედოთ გინდათ ამ საიტზე სიახლეებს გადავხედოთ ხო თავისუფლების გამო გადაეცა ამ ქალბატონს არა მედიის თავისუფლების გამო ჯილდო მოდი გადავხედოთ რამდენად თავისუფალია მისი მედია გადავხედოთ ერთი რამე თუ მაინც ეწერება ცუდი ან ნაციონალურ მოძრაობაზე, ან ზოგადად ოპოზიციონერებზე, ან ზოგადად პროტესტის მხარდამჭერ ადამიანებზე. უბრალოდ, აი, დავარეფრეშოთ ეგრევე. ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს არ მოემსახურებით. კი ბატონო. ბათუმელი აქტივისტის და კიდევ 7 დაკავებული საყოთის შეფარდების საკითხს სასამართლო დღეს განიხილავს. კი ბატონო. დაშავდა 2 ადამიანი. ავარია ბაგრატიონის ქუჩაზე, კი ბატონო. დაშავდა 2 ადამიანი ავარია ბაგრატიონის ეს ორჯერ ხიეს ეს ანუ იმდენად დაშავდა 2 ადამიანი რომ ორჯერ დაიმსახურეს სიახლის დადება რუსეთის და უკრაინის სამხედრო დანაკარგები ომში 11 ოქტომბერი კი ბატონო რა ხდება რუსეთ-უკრაინის ომში ინტერვიუ გენერალთან კი ბატონო ბათუმის ცენტრში 5 სართული უკანონო დააშენეს მერია დუმს კი ბატონო საქმეში მტკიცებულება საერთოდ არ არსებობს ადვოკატი ბათუმელი მეტროშის საქმეზე ეხა გინდათ ვიმკითხავთ ბათუმელი მეტროშ რომელ მხარეს იდგა არ გვინდა რა თქმა უნდა ხვდებით რომ ოპოზიციის მხარეს იდგა თავს მივიჩნევ ტყვედ ტელეფონის ხელოსანმა გორიდან დაკავების შემდეგ შიმშილობა დაიწყო მივდივართ იმ წერტილამდე როცა რეჟიმი მთლიანად დაექვემდებარება კრემლს კი ბატონო თუ ციხეში ხვდები და ქუჩაში პროტესტი წყდება ეს დიდი დარტყმაა კი ბატონო რას აპირებს ნაციონალური მოძრაობა 4 ოქტომბრის მოვლენების შემდეგ ინტერვიუ კი ბატონო ხულო გოდერძეს გზა დილის 6 საათამდე ჩაიკეტება კი ბატონო ვის ამღერებენ 154,000 ლარად შუამთობაზე 154,000 ლარად შუამთობაზე ალბათ რავი რეზო და ბავშვებს სხვა უნდა ამღერონ ხო ანუ თუ ვუტევთ კოცებს, ესე იგი რეზო და ბავშვები მღერიან. როგორი ამინდი იქნება ბათუმში ივლისის პირველ დღეებში? როგორი ამინდი იქნება შაბათ-კვირას ბათუმში? ბათუმში გავდრდება უახლოესი დღეების ამინდის პროგნოზი. აი და ამ ადამიანს, ამ საიტის შემქმნელ ადამიანს გადაეცა ჯილდოები მსოფლიო ჟურნალისტიკის ხალხისგან და იგივე ჯილდოები გადაეცათ ხალხს, რომლებიც რეალურად შეეწირნენ ომს, რომლებიც მართლა ნანგრევების ქვეშ იდგნენ და არა ვაიმე ხო ვკვდებით მართლა დაიღუპნენ. რავი, მართლა ღმერთმა გაანათლოს მაგათი თავისუფალი სულები, რომ მართლა თუ ჟურნალისტები იყვნენ და თუ არც ერთი მხრის პროპაგანდას არ ეწეოდნენ, ხო, რავი. მართლა პატივს ვცემ, რომ თავის საქმეს თავი შეწირდეს, მაგრამ ანუ რატო ვაიგივებთ მზია ამაღლობელს და ამ ხალხს, რომლებიც გარდაიცვალნენ, დაიღუპნენ თავის საქმის შესრულებისას? ანუ მზია ამაღლობელი ჯერ ერთი არ არის თავისუფალი მედიის წარმომადგენელი, მეგობრებო. რაღაცა საიტი აქვს, სადაც დებს კოცები ესეთები და ესეთები არიან. კოცებმა ეს და ეს გააკეთეს. ბიჭო, თუ თავისუფალი მედია ხარ, გააშუქე მეორე მხარის ცუდი ამბებიც. რატო არ აშუქებ? ანუ როგორ არ დაემთხვა რამე, რომ აი ნაცებმაც რამე ცუდი დააშავეს, ან პროტესტზე გამოსულმა ადამიანებმაც რამე ცუდი დააშავეს. როგორ არ დაემთხვა საერთოდ, ხო? ანუ მხოლოდ კოცები აშავებენ რამე ცუდს, თუ თავისუფალი მედიის წარმომადგენელი ხარ და ამ სისულელეებში გაძლევენ ჯილდოს.
ხო და ხომ უნდა მიხვდე ჯილდოს გადმომცემებს რომ რაღაცა აზრი ამოძრავებ და რაღაცა ინდოქტრინაცია მიდის ხალხის ხომ რომ აი თქვენ რომ მან დაჭერილი ყავთ ეს ქალბატონი ეს არის ჩვენ ამას ჯილდოს გადავცემთ და ეს არის თავისუფალი მედიის წარმომადგენელი ისეთი მედია მართლა რომ აი 5 მნახველი ყავს და ისეთი მედია მხოლოდ ერთ მხარეს რო აშუქებს რა. გოცნით ყველას, წავედით დავიშალეთ.